აქედან შეგვიძლია ნებისმიერი ამოვიდეს, მაგრამ მე ძალიან მინდა რომ ზარეული თეთრი ამოვიდეს და ვნახოთ აბა. არა, გრიზლი არის. გრიზლი ამოგვივიდა, მაგრამ არა უშავს. გემრიელ ლუკმას ბოლოსთვის ვიტოვებ და მოდი ახლა გავხსნათ პრინცესების blind box-ი. ყველაზე მეტად მინდა ამომივიდეს მერიდა თავისი დათუჩებით, მაგრამ ძალიან გამიხარდება ასევე არიელიც და რაპუნცელიც. ამით მივხვდი, რომ რაპუნცელი ამომივიდა. რა ლამაზია. ამ ყუთში მინდა რომ სტიჩი ამომივიდეს. ვნახოთ, იქნება აქ მაინც გამიმართლოს. მითხარით, აბა სტიჩია? ასეთი საყვარელი დონალდ დაკი ამომივიდა. და ბოლოს ეს წამოვიღე სამი ყუთი, იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ წითელი პანდა ამომივიდეს. აი, ვოცნებობ და არ შევეშვები სანამ არ ამომივა და თუ გაინტერესებთ მეორე ნაწილიც დამიწერეთ კომენტარებში და გავხსნათ ეს სამი ყუთიც.